კადრები, რომელსაც ახლა თქვენ ნახავთ, 20 წელს წინ არ არის გადაღებული აფხაზეთში, ქალაქ ოჩამჩირეში. ოქტომბერი იყო და ზუსტად ამ დღეს ჩვენ მეომრები ემზადებოდნენ საბრძოლველად. არაფერი, უბრალოდ მივეცი ყველას მიკროფონი და ყველამ გამოაცხადა თავისი გვარი, რომელი ქალაქიდან არის და რომელი ბატალიონიდან. 25 სექტემბერს მოსწავლე ახალგაზრდობის სასახლეში, ყოფილ პიონერთა სასახლეში გაიმართება ამ დღისათვის მიძღვნილი საღამო. ამ დღეს ჩვენ მოვიგონებთ იმ ადამიანებს, მეომრებს, ჟურნალისტებს, მშვიდობიან მოქალაქეებს, რომლებიც დაიღუპნენ და მათი ხსოვნის საღამო იქნება. გთხოვთ გამოგვეხმაუროთ, დამირეკოთ ან მოგბრძანდეთ. მადლობთ ყურადღებისათვის. თბილისი, ქუჩა მაისაშვილი, სასტუმრო ასეული გამურები. თბილისი ხახიშვილის მაგი, სასტუმრო ასეული გამურა. ღარიბოვი ანდრო, თბილისი გამურა. ნაზაროვი როდო, თბილისი გამურა, სადესანტო სასტუმრო ასეულიდან. მიქელაძე ასლან, ბათუმი გამურა. შაგარშვილი თამას, ბათუმი გამურა. ბალაჭკორე ავთო, ბათუმი გამურა. დიასამიძე მალხას, ბათუმი ღამურა. შაქარიშვილი თენგიზია, ბათუმი ღამურა. ჩალაბაშვილი ვეფხო, სიღნაღი, ღამურა. დემეტრაძე რამაზი, ბათუმი ღამურა. სკირტლაძე მეულუდი, ყვალის რაიონ სოფელი შილდა. კახა კურტანაძე, თბილისი ღამურა. შანიძე როენი, გობულეთი, ღამურა. არძენე ჯემალი, ბათუმი დასემინა, მარტფილი ჩამოსული სამგორში. შეკრებილი არის ესე იგი. Ну, ბიჭებს ცოტა მებრძოლი ბიჭები ასე შევკრიბეთ. სპეციალურ დავალებას ასრულებთ, აგარ ჩვენი უფროსი არის ბატონი კაპიტანი ვახო შანავა. აგარ ზემოთ როი წინის. ბატონო ვახო, 1-2 ოდე სიტყვა. ბიჭები ყავს თითქმის საქართველოს ყველა კუთხიდან ყავს აგრეთვე აზერბაიჯანლები, სომხები, რუსები. არის საჩმე საძმოში არის ლესლიძიდან ტოლული ბიჭია. კახა მიშველაძე, მე უმხოლოდ მინდა რომ ჩემშობლებს გადავწერო რომ მე კარგად ვარ და ყველა მეგობრებთან. არა, წყალდუბოში არის. ამოდი გაიგოთ რა დაუგარით რომ ძველს დაცემდა ეცეს დაუგარით აბრძოლებში გაიხარჯოს დაუგარით საქართველოს ეს დაცეცას საქართველოს რიერებას გაუმარჯოს